Dacă sunt dacă stau prot, Irvel Cartwell, olimpiur campion calza. Irvel Cartwell, ha? Ibatana. Vreți să gătăt media jucălit, anume vărgișe, tumtă zălim tot am tot ce s-a mai am misi puțin o ale carieră. Smi cum zălim nu tuli băbșo, bădam zimet schore bai mele bădă. Vidram isaiam asparezo olimpiur asparezo băbșo mă gik obit. Ket cu turac zis ca ula mă uzi am asim misi tu s-a mai se fiți armete băs mi-a zis de ce fani mă cură bălit. Ki de vart coltar zunde barom uam rabi sir tuli. Smi u cheta vat cu elo pris mic zălari și să zile bălit. Amit mă des sportci să dat sau zau zau gavi și mă obat. Colaze pirulit oare. Sportulit anvarjishi zaliar tuliam bavi. Ce kargat vitsi rob tuliam. Ke vitsi rob vitsi da magitam kitkhe. Sportulizam khatrulits. Ki bat. Misi ase vtkva sirtuleb jer kidov bavshobashi daitsqa, rodesats skolis mostavle iqo, rodesats jer mama gadausakhles da randomine tveshi dedats da sruliad marto darcha, imetom rom mshoblebi iqven ekhimebi da sakhamtsepo gadanatsilebit misin tskhovben gurjanshi. Da sruliad marto darcha am khalokshi skolis mostavle da is da qolas da იმუქნენ მათ ვინც მას ასე ვთქვათ მზრუნველობას იკისრებდა იმით რომ ისინი დააპატიმრებდნენ ტროცკისტის შვილის მფარველობაში მოკლედ მას მათ დაედებოდა თვალი ამიტომ ეს პატარა გოგონა დარჩა სრულად მარტო და წარმოიდგინეთ რა მხოლოდ ტრამვა იქნებოდა ეს მისთვის თუმცა ვიდრე თბილისიდან მისი ბიბია და ბაბუა ჩამოვიდნენ მას მფარველობდა ჩუმად მეზობელი ქალი სონია ესეთი ქალი აღმოჩნდა რომელიც ძალიან ჩუმად მფარველობდა და ფაქტურად ესე სრულად მარტოც არ იყო დარჩენილი ის რაღაცა პერიოდი რაც ვთქვათ ვერ მოა ხერხა მისმა ნაკისავებმა რომ ჩასულიყვნენ და მოენახულებნენ და შემდგომ უკვე თბილისში ჩამოყვანენ. თუმცა ვიდრე თბილისში ჩამოვიდა და ასე ვთქვათ, მას სპორტული კარიერა ჯერ კიდევ გურჯანში დაიწყო და მიუხედავად აი ამ დიდი ტრამვისა, რომელიც მას ასე ვთქვათ, ბავშვობაში თავს დაატყდა, კიდევ უფრო მეტად გააძლიერა ასე ვთქვათ სპორტისადმი ინტერესი და თბილისში ჩამოსვლის შემდეგ უკვე სერიოზულად დაინტერესდა მხატვრული ტანვარჯიშით და მთელს დღებს თურმე დარბაზში ატარებდა, მიუხედავად იმისა, რომ მშობლების გარეშე იზრდებოდა და არ ჰქონდა შესაძლებლობა და საშუალება, რომ თუნდაც რომელიმე მშობელი ენახა, ის თავდაუზოგავად შრომობდა და შესაბამისად, ასე ვთქვათ, წარმატება მას არ დააყოვნა და სულ რაღაც 16 წლის იყო, როდესაც საკავშირო პირველობაზე ორ ძილსა და რგოლებში პირველი ადგილი დაიკავა და ამით მაშინ მთელ საბჭოთა კავშირში უკვე ასე ვთქვათ, ცნობადობაც მოეტოვა და ყველამ გაიგო მისი ნიჭის შესახებ, რომელიც აქამდე მხოლოდ გურჯანში მის მოფის კულტურის მასწავლებელმა და შემდგომ უკვე თბილისში მისმა მასწავლებელმა იცოდნენ. მოკლედ, აი ეს წარმატებები რაღაცნაირად ძალიან მიეწყო მის ადრეულ ასაკში ერთმანეთს და აი ამ წარმატებების წყალობით მოახერხა, რომ ვოლოგოცკის ოლქის ბანაკში 8 წლის უნახავი დედა ენახა. Თუმცა, აი ეს სახელმწიფო ჩინოვნიკებს ასე ვთქვათ, ეს ყოფილი ყურადღებათ არ დარჩენიათ და ის უნგრეთში მიემგზავრებოდა. ამდენი წლის შემდეგ კი უნგრეთში მიემგზავრებოდა ჩემპიონზე, საიდანაც ის მოხსნეს ვითომ იმის ბრალდებით, რომ საბუთების გაკეთება ვერ მოესწრო, თუმცა რეალურად იმიტომ, რომ ხალხის მტრიშვილად გამოცხადებული, ასე ვთქვათ, აი ესე უცერემონიოდ ამოიღეს აი ამ ჩემპიონატიდან, რომელიც უნგრეთში უნდა გამართულიყო. აი ესეთი შემთხვევა მის კარიერაში იყო ძალიან ბევრი და ძალიან ხშირად ასე ვთქვათ, მიეწყო ერთმანეთს. Misi este foarte mare problemă, că dacă visi corum sapciota capșului, care te mai sar ușoapne, da? Recet, Berlin și Marteba, da, sopliu pirvaloba, man asupcot da, astromat, da, pinta pe muscov și ca sau ne țările rom, au țile plot, da, ca sau repoli, ca am pirvaloba, za to, ca ar mie ca timi sa șoale barom, uarie, cu at mi stui si strat cum au da ceavi, da, Berlin și da, o crosmet, lit da, brun, da, da, nu știu, sunt ragați, o țit lisiho. Zalion, ghidit armata, vas mi schore, bașe, sultan, სტევდა აი ეს რაღაცა ტკივილი რეპრესიებით გამოწვეული და აი ეს სირთულეები. როგორ შეიძლება რომ ეს თან აღდგდეს, როდესაც ბავშვობიდან გამოწვეული სტრესი არის. და იზრდება მშობლების გარეშე. 10 წლის შემდეგ დაბრუნდა დედამისი, თუმცა პრობლემები მაინც დარჩა ეს პრობლემა, რადგან რა თქმა უნდა აი ამ პერიოდში, როდესაც დედამისი უკვე გადასახლებიდან დაბრუნდა, დაიწყო მეორე ტალღა რეპრესიების და იმის გამო, რომ მეორე ჯერ არ გადაესახლებინა დედამისი, ახლა უკვე თავად იმალებოდა და თიანეთის ერთ
ერთ-ერთ მიყრუებულ სოფელში მოუწია დედამისს, რომ მარტო დასახლებულიყო და ახლაც აღარ ეძლეოდა საშუალება, რომ ასე ვქოთ, შვილთან ერთად ეცხოვრა და პარალელურად ამ ყველაფერს ისიც დაემატა, რომ ის დაიბარეს და უთხრეს, რომ მამამისი ჯერ კიდევ მაშინ დახვრიტეს, როდესაც დაიჭირეს, ანუ 10 წლის წინ. Და აი ამდენი პრობლემის მიუხედავად ის მაინც აგრძელებდა ვარჯიშს და ყოველწლიურად ძალიან-ძალიან ბევრ წარმატებას აღწევდა. Ის შეუყოლდა, ასე ვთქვათ, მუთხილამური არკადი არხანგელის გზა, რომელიც თავადაც რეპრესირებულთა ოჯახიდან გახდა და მათ ამის გამო პრობლემები შეექმნათ ოფიციალურად შეუღლების დროს, თუმცა მაინც მოახერხეს და შეუყვნენ და მათი პირველი და მათი ერთადერთი ქალიშვილი გახდა პირველი ჩემპიონი ქალი ფიგურულ სრიალში. ასევე მისი მეუღლეც გახდათ მუთხილამურე და სპორტსმენი და მოკლედ ასე ვთქვათ, სპორტსმენების ოჯახი იყო, თუმცაღა ეს რეპრესიები უკვე თავის პირად ცხოვრებასაც გადა და მთელი ცხოვრება თან სდევდა. 1952 წელს კი ფინეთში ჰელსინკში გამართულ ზაფხულის მე-15 ოლიმპიურ თამაშებზე მოასპარეზე 27 წლის მედიამ ოლიმპიური ჩემპიონის ოქროს მედალი მოიპოვა. 27 წლის იყო მაგას უკვე. სწორედ ჰელსინკის ოლიმპიადის შემდეგ დაიწყო მისი ტრიუმფალური სვლა მსოფლიოს უმაღლეს სპორტულ ფორუმებზე. მედია საერთო ჯამში 13 ოქროს, 9 ვერცხლისა და 6 ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა. ასევე იყო საბჭოთა კავშირის 7-გზის ჩემპიონი. 2002 წელს კი მას თბილისის საპატიო მოქალაქის წოდებაც მინიჭა. ის ხათაშორის ჩვენს ეროვნულ გუნდსაც წვრთნიდა რაღაც პერიოდის განმავლობაში და 91 წლის ასაკში 2016 წელს გარდაიცვალა და მივფიქრობ, რომ ამ ქალმა ძალიან ბევრ სპორტსმენს მისცა მაგალითი, რომ ძალიან რთული ცხოვრების მიუხედავად შესაძლებელია, რომ მივახციოთ წარმატებას, გავხდეთ პირველები, მოვიგოთ ოლიმპიური ჩემპიონი და გარდა ამისა საბჭოთა კავშირში ის მართლაც პირველი ქალი იყო, ვინც მაგალითს აძლევდა სხვებს, თუ როგორი უნდა ყოფილიყვნენ ტანმოვარჯიშები, თუ როგორი უნდა ყოფილიყო სპორტსმენი, როგორი დისციპლინა უნდა ჰქონოდა სპორტსმენს და მიუხედავად რთული პირადი ცხოვრებისა, როგორ უნდა ეცხოვრა, ისე რომ ეს ასე ვთქვათ ფართო საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილიც არ ყოფილიყო. მოკლედ აი ასეთი იყო ქალი ისტორია და რთული ცხოვრება ჰქონია ამ ადამიანს. არ ვიცი, რანაირად ახერხებდნენ აი ამ პერიოდში. და რა შვებოდა ეს საბჭოთა კავშირი მართლა აი ამ ყოფნას და გაგრძელებას, თავიანთი თუნდაც პროფესიის განვითარებას და ასე შემდეგ. და ესენი არიან და არა ერთხელ გვისაუბრია ჩვენ საბჭოთა კავშირის მსხვერპლ ქალებზე და მედიაც ერთ-ერთი იყო, რომელმაც მიუხედავად აი ამდენი პრობლემისა და ესეთი რეპრესირებულთა ოჯახიდან ოჯახში ყოფნისა მოახერხა, რომ აი ესეც წარმატებას. მადლობა შენ, რომ გვაცნობ ასეთ ადამიანებს და ასრულებ ჩვენს მაყურებელს.